ქართული ოცნების სამტრედიის ოფისში ეგრეთ წოდებული თავისუფალი მედია ჯგუფის 7 წარმომადგენელი შევიდა. ისინი კოალიციის წევრებს, მათ შორის შტაბის თავმჯდომარის პროვოკაციულ შეკითხვებს უსვამენ და მუშაობის საშუალებას არ აძლევენ. ეგრეთ წოდებული მედია ჯგუფის წევრები შეკითხვებს ტელეკომპანია მეცხრე არხსა და სააგენტო ინფოცხრას გადამღებ ჯგუფებსაც უსვამენ. ადგილზე იმყოფება საპატრულო პოლიცია, თუმცა სამართალდამცავები აცხადებენ, რომ კრიმინალს ადგილი არ აქვს და მათ ოფისიდან მედია ჯგუფის წარმომადგენელთა გაყვანის უფლება არ აქვთ. ორი დღეა მიმყოფები და ეს ეს მდგომარეობაში ერორია ეს მიდის ზეწოლა მიდის ათასნაირი დეზინფორმაცია